COVID-19-თან დაკავშირებით ჩვენ ვინ მოსთვლის, რამდენი გადაცემა ქონია და რამდენჯერ გვისაუბრია იმ ვთქვათ გამოწვევებზე, იმ შედეგებზე, იმ გართულებებზე, რაც მოყვა ამ ყველაფერს, ხო, რასაც პანდემია ქვია, მაგრამ იშვიათად გაგვიმახვილებია ყურადღება, თუ კი რაიმე სასიამოვნო და მოულოდნელი ეფექტი მოყოლია პანდემიას და თურმე ასეთი ერთი ეფექტი არის ის, რომ თურმე 2020 წელს დრამატულად გაიზარდა ორსულთა რიცხვი და სხვათაშორის მედიაში ასეთი ტერმინიც გაჩნდა, ეგრეთ წოდებული baby boom. Baby boom-ის წელია. ძალიან კარგია ეს ამბავი, მაგრამ საინტერესოა ორსულებმა თავად როგორ უნდა მიხედონ თავს ამ რთულ პერიოდში, მითუმეტეს გარეთ არის პანდემიური ვითარება და ორსულთა ჯანმრთელობა მათ იკვება, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს baby boom-ის პერიოდი ბედნიერად ჩამთავრდეს, 9 თვიანმა ორსულობამ კარგად ჩაეროს და ბავშვები ბედნიერად დაიბადონ და აი მრჩევებზე, რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ქეთი ასათიანთან ერთად, რომელიც თავად გახლავთ სამი შვილის დედა და ის თავის უშუალო რჩევებსაც პირადად ალბათ გაგვიზიარებს. იმედი მაქვს, რომ არ დაფარავს. საინტერესო ამბებს თავისი ორსულობის გამოცდილებიდან. მოგესალმებით. გამარჯობა ყოველთვის. მოგზანდით. კი დაუჯერებელია, რომ სამი ასეთი დამხელაშვილის დედა ხართ, მაგრამ თქვენს გითხარით, თქვენი ორსულობის პერიოდი როგორი იყო? დამხრივ იცით, აი პირველი სტრესი რა იყო, პირველი სირთულების გამკლავება როგორ დაიწყო? რა აღმოაჩინეთ თქვენ თავში ამ პერიოდში? ნამ საკმაო ხნის წინ იყო ეს ნამდვილად. არა, ბუნდოვნად არ მახსოვს, ხაჩერს ფიქრობ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ზედმიწევნით მახსოვს ყველაფერი. ის საოცარი ემოცია, საოცარი განცდა, რომ შეგი უნდა გავხტარიყავი დედა. ამავდროულად უზარმაზარი პასუხისგებლობა, მაქსიმალურად მინდოდა, რომ სანიმუშოთ მოვწეულიყავი, რომ ჩემი ქცევით, თუნდაც ჩემი კვების ხელშეწყობით, მაქსიმალურად ის სიკეთე მიეღო ჩემს პირმშოს, რაც შეიძლება ჩემგან მას ქონდეს. სიტყვა ზომიერებას იქიდან მიეჩვეოდით თქვენ ალბათ. სავარაუდო, თუმცა საკმაოდ ცოტა რთული პერიოდი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ესე იგი მოკლე ექსკურსს თუ გავაკეთებ, პირველი ორსულობა იყო ეს ინსტიტუტის ფაქტობრივად დამამთავრებელ კურსზე, როდესაც აქარ სწავლობდი და სწავლობდი საზღვარგარეთ და ვიყავი სრულიად მარტო ჩემს მეუღლესთან ერთად და წარმოიდგინეთ ახლა ეს 9 თვე რა სირთულეებთან იყო დაკავშირებული. ფაქტობრივად ყველაფერს ერთად ვაგვარებდით, იგივე ეს კვების რაციონი იქნება თუ ექიმთან რეგულარული ვიზიტი და საკმაოდ დიდი ემოცია, ღელვა და სტრესი იყო. ეს არისო ტიპიური ქართული ვითარება, როცა ძალიან ბევრი გულშემატკივარი, ბევრი ეგრეთ წოდებული პატრონი ყავს, არა? ყოველ შემდეგ ჯერზე სულ უფრო მეტად ვიხვეწებოდი და პირობითად თუ პირველ ორსულობაზე მაქსიმალურად ვერიდებოდი, თუნდაც მაღალქუსლიან ფეხსაცმელზე, სიგ მორგებას მაღალქუსლიან ფეხსაცმელზე, ასე განსაჯეთ მესამე ორსულობა უკვე საკმაოდ ცეთი სოლიდური ზომის მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი თითამამე შევედი, ესე ვთქვათ, სამშობიარო ბლოკში. ასე რომ ეს არის საოცარი ბედნიერება და მე ვფიქრობ, ეკა დრამატული რიცხვი, სწორედ ეს ის შემთხვევა, როდესაც დრამატული ჟღერს ძალიან სასიკეთოდ და კარგად, რომ ამ გამრავლებასთან დაკავშირებით. წონის კონტროლია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რასაც ყველაზე მეტად განიცდიან ხოლმე ქალები და ყოველთვის როცა კი დგება აი ეს ძალიან ისეთი გარდამტეხი ეტაპი მათ ცხოვრებაში, იმ დღიდან იწყება, რომ აი მე ხა არ უნდა მოვიმატო და ეხა უნდა მივაქციო ამ პრობლემას ყურადღება. პრობლემას ჭყალებში შეიძლება ჩვენი სტუმრისთვის მაგალითად რომელიც შემოგვიერთება, ეს საერთოდაც არ არის პრობლემა. არა, პრობლემა რა თქმა უნდა, იცით, აბსოლუტურად გეთანხმებით. უპირველეს ყოვლისა ალბათ უფრო კარგია, როდესაც სულ უფრო მეტად იმატა რიცხვმა ისეთი ორსულების, რომელთაც ეს წინასწარ დაგეგმილი აქვს. ანუ ისინი იტარებენ განსაზღვრულ კლინიკურ ლაბორატორიულ გამოკვლევებს, იგეგმება ეს ორსულობა, მოწმდება მათი მდგომარეობა და უკვე შემდგომ ეს იგი ხდება ეს ყოველივე. და აი იქ, როდესაც წონა გაკონტროლებულია, წონა, ანუ ჯანსაღი წონა, ნორმალური სხეულის მასის ინდექსის მქონე ქალს გაცილებით უფრო იოლად შეუძლია და ორსულობა, ვიდრე პირობითად ჭარბი წონის ან სიმსუქნის მქონე ქალს. შემდგომ, რატომ არის ეს ოდენ მნიშვნელოვანი? აქ არ არის საუბარი ვიზუალურ მხარეზე. როდესაც არის ისეთი ცოტა დიდი ნამატი ორსულობის დროს, რა თქმა უნდა, მე მაგალითად მოვიმატე 15 კილო ორივე ბავშვზე, 15 და 15, ეს ხო არა დიდი? ფიქრობ, არა, ნამატი იცი ძალიან ხშირად არის, როდესაც 20-25 მეტი კილოგრამი არის, არა, მომატებული ორსულობის დროს. აი აქ იქნება განსაზღვრული საფრთხე, რა თვალსაზრისით, როგორც დედას ექნება საფრთხე, ასევე რა თქმა უნდა ნაყოფს.
დედის თვალსაზრისით იზრდება და მატულობს გესტაციური დიაბეტის განვითარების რისკი და ალბათობა, მატულობს არტერიული წნევის მაღალი ციფრის განვითარების ალბათობა, პრეეკლამფსიის განვითარების რისკი. ისევე როგორც დაუშვათ უხშირესად, მაინც ეს აღარ სრულდება ფიზიოლოგიური მშობიარობით და მაინც აკეისრო კვეთის ერთ-ერთი ჩვენებად შესაძლოა ეს იყოს. იქ თვითონ უკვე როდესაც დედას აქვს საკმაო წონა მომატებული და მას პირობითად აქვს უკვე სიმსუქნე, ასე დროს რა თქმა უნდა შვილი, როცა იბადება, მას შედარებით უფრო დიდი ზომის ნაყოფია, სამომავლოდ მას შეიძლება ჯანმრთელობის მხრივ რაღაც განსაზღვრული რისკების წინაშე დავდგეთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ წონის კონტროლი სავალდებულოა და იცით ძალიან ხშირად, ალბათ თქვენც ხსმენიათ, რატომღაც მიიჩნევენ, რომ რადგან არის ორსული, უნდა მიირთვას პირობითად ორი ადამიანის ულუფა, არა? ახლა ყველაფერი ეკუთვნის და ყველაფერი შეზღუდვის გარეშე თითქოს, მაგრამ მაინც შეზღუდვა, იცით, ჭყალებში უნდა მიირთვას ის, რაც არის ჯანსაღი. ასე განსაჯეთ, ორსულის დღიური, ყოველდღიური კალორაჟი უნდა იყოს მხოლოდ 300 კილოკალორიით მეტი არაორსულთან შედარებით და უნდა მიირთვას სწორად. პირობითად მის საკვებ რაციონში უნდა სჭარბობდეს ესეთი ცილით, იგივე დაუშვათ ესეთი პოლიუჯერი ცხიმოვანი მჟავები მდიდარი საკვები და არა ტრანსცხიმებით, არა დაუშვათ ომეული და ესეთი კვების, რა თქმა უნდა, პროდუქციით და უნდა დაიმატოს თუ არა ვიტამინების დანამატები კომპლექსი პრენატალურ ვიტამინებზე არის ორად გაყოფილი აზრი. ნაწილს გონია, რომ ეს არის აუცილებელი თამდევი პროცესი ორსულობის, ნაწილი ფიქრობს, რომ არაფერი საჭირო არ არის, ხოლმე მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა გადაწყდეს თითოეულ შემთხვევაში ინდივიდუალურად. სავარაუდოდ რეპროდუქტოლოგის, მეანგინეკოლოგის, თუ საჭიროა ენდოკრინოლოგის, ასე ვთქვათ, კოორდინირებული მოქმედებით. თუმცა ამასთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ გვაქვს ძალიან კარგი ესეთი მოკლე ინტერვიუ ჩაწერილი პროფესიონალთან, მეანგინეკოლოგთან, ნანა ჩინჩალაძესთან და მოდით ნახოთ ეს ისინიოთ. ორსულმა უნდა მიიღოს დაბალანსებული საკვები და სასურველია ეს დაბალანსებული საკვები შედგებოდეს ხუთი კომპონენტისგან. ეს არის ხორცი, ხორცის პროდუქტები, რძე და რძის პროდუქტები, ხილი, ბოსტნეული და ბურღულეული. კვების 2/3 უნდა დღის დღიური რაციონის უნდა იყოს ხილი და ბოსტნეული. არ უნდა დაგვავიწყდეს აგრეთვე, რომ აუცილებელია სითხის მიღება. ეს სითხე უნდა იყოს დღეღამეში 1.5 ლიტრი. ზოგიერთი წყაროსნობით 2 ლიტრი შეიძლება, განსაკუთრებით ზაფხულის პირობებში. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ 1.5 ლიტრი ან 2.5 ლიტრი წყალი დალიოს ორსულმა. ეს არის ჯამური რაოდენობა იმ სითხისა, რასაც ორგანიზმი ღებულობს. და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სითხე შედის ხილშიც, ბოსტნეულში, ძის პროდუქტში, ფაფებს, რომ მიირთმევენ ორსულები ყველაფერში და აი ამის ჯამური რაოდენობა უნდა იყოს 1.5 ლიტრი. საკვები მდიდარი უნდა იყოს მინერალებით და ვიტამინებით. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფოლიუმის მჟავას. ფოლიუმის მჟავა არის B-ჯგუფის ვიტამინი, რომელიც არის დიდი რაოდენობით მწვანე ფერის ბოსტნეულში, როგორიც არის მწვანე კომბოსტო, ბროკოლი, სალათის ფურცლები და სხვა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აგრეთვე რკინის მიღებას, იმიტომ რომ ორსული ქალის ორგანიზმში მოცირკულირე სისხლის რაოდენობა იზრდება, განსაკუთრებით 3-4 თვის ორსულობის ვადაზე და ამ დროს მოთხოვნილება რკინაზე იზრდება და თუ ქალი არ იღებს რკინის იმ რაოდენობას, რაც საჭიროა, ამ შემთხვევაში ეცემა ჰემოგლობინი და როდესაც ჰემოგლობინი და ვითარდება ანემია და როდესაც ანემია ვითარდება, ამ შემთხვევაში ქალს აქვს თავის ტკივილი, საერთო სისუსტე, შრომის უნარის დაქვეითება და ვინაიდან ჰემოგლობინი არის ჟანგბადის გადამტანი და საკვების გადამტანი ნაყოფთან, ამ შემთხვევაში ნაყოფს ფაკლდება საკვები და ჟანგბადით მომარაგება. კალციუმი საჭიროა ორსულის ძვლების და კბილების ფორმირებისთვის და ორგანიზმიდან, ქალის ძვლებიდან გამოიფიტება ეს კალციუმი, რომ მომარაგდეს ნაყოფი და ქალს უვითარდება კალციუმის ნაკლებობა და ამიტომ საჭიროა, რომ მიიღოს კალციუმი. კალციუმის გადანაწილებას ორგანიზმში ხელს უწყობს D-ვიტამინის მიღება, რაც არ უნდა სწორედ და ჯანმრთელი საკვებით იკვებებოდეს ორსული, ვიტამინების იმ რაოდენობას მაინც ვერ ღებულობს, რომელიც საჭიროა ორგანიზმისთვის და ამიტომ ხშირ შემთხვევაში ხდება ვიტამინების დამატება.
მივიღეთ რჩევები და ახლა ქეთი აგრძელებს საუბარს უკვე სტუმართან ერთად. სტუმართან ერთად შემოგვიერთდება სტუმარი, მსახიობი ანგავასაძე, რომელიც უკვე 7 თვის ორსულია. უკვე საკმაოდ აქტიური. გამარჯობა. როგორ მომენატრეთ ხარია? ისეთ ხომაში ხართ რომ ვერავინ დაიჯერებს რომ 7 თვის ორსულია. ანკა რა რეკომენდაციებს მოგცემ ჯანსაღკვებასთან დაკავშირებით ორსულ დგომარეობაში? უნდა ვიყვებოთ კარგად. პირადი მაგალითი, პირადი. იცით რა, ვერ გეტყვით რომ ძალიან კარგად ვიქცევი, იმიტომ რომ აი ბოლო პერიოდში ხორც მოუკელი ძალიან აღარ მსიამოვნებს და ეს მოქმედებს, აი ცოტა რკინის დეფიციტი მაქვს და გემოგლობინის და ეხლა მოკლედ ვიტამინებით უნდა შეუტიო. მაგრამ ისე ის მუზებს ვაკეთებ ხოლმე დილას და სვამ ხილი ბოსტნეული ისედაც მიყვარს მე ძალიან. მე ვცდილობ მაინც რომ დააბალანსოთ. კი, მე ისედაც მივირთმევდი და ძალიან მიყვარს ხილიც ბოსტნეულიც, თევზიც, ამიტომ კვებით უფრო ვაბალანსებდი ამ ყველაფერს ვიდრე ვიტამინების მიღებით, იმიტომ რომ აი არ ვიცი რაღაც ისეთი ბევრი გინეკოლოგი მყავს გარშემო და აი ახლა არის ძალიან ტრენდული ერთი ვიტამინების კომპლექტია, რომელიც აი ძალიან ბევრი ვიტამინი შედის და მგონია რომ რაც მჭირდება ის უნდა მივიღო და არა ის რაც მოდაში. ხო, აი ყველაფერი ერთად შეიძლება ისე ვერ შეიწოვოს ორგანიზმმა როგორც ისაც მჭირდება. რა თქმა უნდა, აუცილებელია რომ საფუძველი იყოს დაბალანსებული სწორი კვების რაციონი და ამას დაემატოს ჩვენების შემთხვევაში ვიტამინი. ბუნებრივია რომ ვიტამინი სრულად ვერასდროს ვერ ჩაანაცვლებს ამ მდგომარეობას. ყველაზე მეტად რა გაგიჭირდა პირობითად ამ პერიოდში ორსულობის დროს? თუ არის რაიმე ისეთი სირთულე? არაფერი, სხვა აბსოლუტურად აქტიური ვარ. კი, ხა ეს სისუსტე ხანდახან რო გვაქვს ხოლმე ორსულებს, ეს ნორმალურია და ამას არც ვთვლი არაფრად. პირველი ორსულობა იყო 10 წლის წინ, ზუსტად 11 წელი გამოვა სხვაობა. და ისეთი ტოქსიკოზი მქონდა და ისე ცუდად ვიყავი, რომ ეხლა ვარ აი ძალიან ბედნიერი, ენერგიული, ჩიტივით ცეკვავ. ძალიან. თუ არი რაიმე კიდე უფრო აქტიური ვიქნებოდი, მაგრამ თეატრი არ არის. ხება ხოლმე არა ორსულებს, ხშირად გვს მენია. აი პირველ ორსულობაზე მქონდა ალუჩა, ეს ალუჩა მენატრებოდა საოცრა და ეხლა რო ვიცი რომ არ იქნება ალუჩა მაისამდე, ამიტომ არც ვფიქრობ იმაზე. შევეგუე, მაგრამ აი ესეთი მოთხოვნები რომ აი უცებ ღამე მომინდა რაღაც და გაუშვიქმარიან გამოვიძახე, ესეთი ძალიან იშვიათად. თან ეხა დღეს მაინც გვაქვს იმ საშუალება რომ გამოვიძახოთ და საკვები იქნება თუ რაღაც მაღაზიიდან რამე პროდუქტი მოვიდეს კართან და მეტყობა რაც გაქვს ის ნაკლებად. მაგრამ აი შოკოლადი მიყვარს ისედაც ძალიან, აი გუშინ ვიყავ ექიმთან და ნუ არაუშავსო ძალიან ბევრს ნუ მიიღებო, მაგრამ არ იმიტომ რომ ბავშვი მე აქტიურდება და ძალიან აქტიურია, ისიც მე მგონი ცეკვავს იქ. ახლა ჩვენ ხედავთ კიდეც კადრში შენს ფოტოებს და პრინციპში აი წონის კონტროლზე საუბრობდით და შენი აღნაგობიდან გამომდინარე ეს დიდად პრობლემური საკითხი არც მანამდე ყოფილა და არც ახლა როგორ ხდები ხო? ფათე შორს აი შარშან გაზაფხულზე ჩაკეტილობის დროს მოვიმატე 10 კილო. აი თქვენ თავი ყავი ზუსტად იმის მერე სტუმრად და ვიყავი საკმაოდ სრული და ეხლა თავიდან მქონდა უფრო აი უცებ მოვიმატე თან სიგარეტებს დავანებე თავი და აღარც ვაპირებ რომ გავაგრძელო ესეც ეს კარგი ნაბიჯი კარგად უნდა გამოიყენოთ ეს დრო წეველებმა რომ იმდენ ხანს არ ეწევი რომ მე შეგიძლია თავისუფლად თქვა რომ შენ დანებებული გაქვს და აღარ მიბრუნდა მოკლედ იმისკენ რაც მოქმედებს ძალიან ცუდა ჯანმრთელობაზე. აი ფეხით თუ დადიხარ მაგალითად ახლა ფიზიკურ აქტივობას ხოლმე ხშირად არა და ყოველ დღე არ შეიძლება რომ არ მოგატყუოთ, არ ვიცი ხარ, არ მინდა რომ მოგატყუოთ, ვიცი რომ ეს საჭიროა, მაგრამ როგორც აკეთებთ ის უნდა, მაგრამ შეიძლება ხოლმე ფეხით და ჰაერზე რაც თავარია. ვარჯიშების კუთხით. ვარჯიშების ხვათაშორის, აი რამდენჯერმე გავაკეთე ვარჯიში და აი ხლა მინდა პირველ რიგში ალბათ ჩემთვის მინდა რომ სტიმული იყოს ეს ინსტაგრამზე, ნუ აი რაღაც პროფესია ხო არ მაქვს, ნუ ვარ წამყვანი გასართობი გადაცემის და ამით ძალიან ვიხალისებ ხოლმე. სახიობი პროფესიები არა, პროფესია არ მაქვს, ეს წელიწად ნახევარი არ მაქვს პროფესია, ესე გამომვიდა რომ არ არსებობს და ამაზე არც ფიქრობ უკვე ისე ვარ რომ ძალიან ცუდხასიათზე ვდგები, მაგრამ ხო, ეს ორსულობაც დამეხმარა ამის გადატანაში, სხვათა შორის უფრო გამიჭირდებოდა თეატრის გარეშე ცხოვრება. ხო და ვაპირებ ინსტაგრამ გვერდზე, გავაკეთე ისეთი ვარჯიშები, იმიტომ რომ ორსულებისთვის ძალიან ისედაც ფრთხილად უნდა მიუდგეთ ვარჯიშს, ბევრი ვარჯიში YouTube-ზე იწყება, ისე რომ გახურების გარეშე, მე გაწევის გარეშე მთავრდება და ამიტომ ეს ვარჯიშიც სწორად უნდა მოხდეს და ისეთ ვარჯიშებს შევთავაზებ ორსულებს, თან თელ სოფლიოში უამრავი ორსულია.
საქართველოში და ყველგან, რაც არავნებს მათ და სხვადასხვა კატეგორიისთვის, ვისაც შეუძლია მეტად ფიზიკურად დატვირთვა, იმათვისაც კიდე ცალკე ვარჯიშები იქნება, მაგრამ ყველაფერი უნდა კითხონ ექიმზე. ეს მნიშვნელოვნად, რა თქმა უნდა. ქეთი, ხო, ვთხოვოთ, რომ რაიმე გვაჩვენოს სტუდიაში. რაიმე ელემენტარია, რაღაც ისეთი სულობა, მაგრამ პრინციპი მაინც გითხარით. თავარი, რაც აწუხებთ ხოლმე ძირითადად ორსულებს, ეს არის წელი. ლოტუსის პოზაში უკეთესი ამის გაკეთება, ხო, ვერ დავიწყებ ესე და ძალიან მარტივი რო გაჩვენოთ, ეჯერ მხრებით რო დაიწყოთ ესე მოხრა, გამართვა, აი ესე რო და მას უნდა თანდებდეს, უნდა დარეგულირებული, რა თქმა უნდა. უკანა მხარეს და აი ნუ რა თქმა უნდა ეს აი გვერდზე რო გადავიწერ, თქო ძალიან ნელა უნდა მოხდეს ეს, იმიტომ რომ არ გაგვიკავდეს წელი, ხა ისაც ორსულად ვარ და ორსულობის ბადასაც აქვს ალბათ არა მნიშვნელობა. კი, მაგრამ ეს ნელა თუ გავაკეთებთ ეს ყველა ვადისთვის და მე-3 ტრიმესტრშიც და ყოველთვის იქნება ძალიან უსაფრთხო ესე რო გავაკეთოთ. ეგეც დატრიალებით, ხო? ესე. ხო, ასე ბევრი ესეთი სუბუკი, სუბუკი. აი ესე უნდა აი უნდა დაგეჭიმოს წესით ესე. და ხო, ბოლო ეტაპია კიდე ესე უკან უნდა გადავწიოთ ხელები და ჩავწიოთ კისერი, ავწიოთ ხრები და ავწიოთ და ესე და ვისუნთ ქოთ ღრმად. ეს ხო ესე მოკლედ რო გაჩვენოთ. ძალიან კარგი. ანკა რა შეიძლება ტოქსიკოს პირობითად ეს ტოქსიკოზე როგორც თქვი პირველ ბავშვზე ვიტანჯებოდი 9 თვე. 9 თვე. ეხა განსხვავებული მდინარეობა ხო ორსულობას? ეხლა სხვა შორის თავიდან ვერ მივხვდი რომ ორსულად ვიყავი, იმიტომ რომ არანაირი სიმპტომი არ მქონდა და დამეწყო ტოქსიკოზი ძალიან უცნაურად მეოთხე თვეში, ერთი თვე მქონდა. Ну ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საოცარი დისკომფორტია და აქ პირობითად რაიმე რჩევის მიცემა რთულია, იმიტომ რომ თითოეული ორსული ინდივიდუალურად ცდილობს გაუმკლავდეს ამ შეგრძნებებს. ისევე როგორც გულძმარვა, ძალიან ხშირად ორსულებს აქვთ ეს, ესეც არ არის. გულძმარვა არ, აი არ ვიცი რას ნიშნავს და ამიტომ აი მერა ბედნიერია. ძალიან დიდი ბედნიერია. აი ეკრანზე ვხედავთ, ახლა ჩამონა თვალს. აი იმ შემთხვევაში თუ ორსულს აქვს გულძმარვა და უშოთ რა რეკომენდაცია შეიძლება გავცეთ. ის რომ უნდა ხშირ-ხშირად ცოტ-ცოტა დოზირებულად მივირთვათ არაორსულ მდგომარეობაში ბაში წესი ნებისმიერ შემთხვევაში. აქ ჩამონათვალი არის იმ პროდუქტის, რასაც უნდა მოერიდოს ორსული იმ შემთხვევაში, თუ მას გულძმარვა აქვს. პომიდრიან კერძს, პიტნას, ციტრუსებს, ზმარს, შოკოლადს, ხიმიან საკვებს, რა თქმა უნდა ისეთ ცხელ საკვებს, ალკოჰოლს, ალკოჰოლს ისედაც რა თქმა უნდა ცხარე საკვებს, საკმარისი რაოდენობით წყალი, ესეც არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი. უნივერსალური. უნივერსალური. დიახ, თქვენ რა რაოდენობით იღებთ წყალს? 2 ლიტრს ვსვავთ. 2 ლიტრს ძალიან კარგი. ანუ ნუ თავი დავანებოთ თამბაქოს, ეს ერთ მნიშვნელოვანია. უკვე დანებებულია და შემ გამოვიყენოთ როგორც იგი ცოტა წამოწეული ბალიში. ასეთ შემთხვევაში ეს აი ორსულებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და უშოთ ამ სიმპტომთან გამკლავების თვალსაზრისით. ჩვენ ბოლო 1 წუთი დაგვრჩა საერთოდ სანამ რეკლამაზე გავალთ, მაგრამ როგორ შეიძლება მოვასწროთ გაკვანძული ფეხის პრობლემის საკითხი? თქვენ თუ გაწუხებთ და როგორ უკურნალოთ ფეხის გაკვანძულს? არა, აი მე ცოტა წელზე მაქვს ხოლმე, აი წელი უცებ აი აქ რაღაც თითქოს კაკავებს. აი ხო უცებ რაღაც მემართება და ანუ ფეხთან მემართებაში ეს ესე აქტუალური არის. ეს ძალიან ხშირი სიმპტომია და უხშირესად ისე იგი პირდაპირი მიზეზის დადგენა ხანდახან რთულია, მაგრამ უხშირესად ეს არის მაინც მიკროელემენტ მაგნიუმის დეფიციტით გამოწვეული. რომელსაც ვიცავთ ბანანით. რა თქმა უნდა, არა მარტო ბანანი, ჭამძალია ისე. ესე იგი ამით შეებრძოლა ანკა აი ამ კრამპს ეგრეთ წოდებულს, რაც არის მაგნიუმის უკმარობით გამოყენებული და დანარჩენი. შეგვიძლია კიდევ ერთი გრაფიკა ვნახოთ. ფეხის კრუნჩხვა ღამით ორსულობის დროს თუ კი გაწუხებთ და ხშირად გაქვთ, მაშინ შეგიძლიათ სცადოთ აი ეს ასე ვთქვათ ხერხები. შიშველი ფეხებით ცივი ატაკზე დადგომა, ქეთივე თანხმებით ფეხის წეფის გაჭიმვა, ესე ქუსლისკენ რო გავჭიმოთ, შემდეგ სიარული ძალიან რთულია. რაც ფონდოს ისხის მიმოქცევას აუმჯობესებს და მკურნალობა ექიმა შესაძლოა დანიშნოს მაგნიუმის კალციუმის შეფერს. ისევ და ისევ მივდივართ ორსულის და ექიმის კოორდინირებულ შეთანხმებულ მოქმედებას. იმიტომ რომ აი ეს მინდა აღვნიშნო, რომ ყოველთვის ყველა რაღაცას გირჩევს. მეგობარი მეზობელი თავის გამოცდილებით, მაგრამ ყველაფერი არის ინდივიდუალური, ადამიანის ორგანიზმი ყველასე არის ინდივიდუალური და ექიმს უნდა მოუსმინოთ. შეიძლება რამდენიმე ექიმს, მაგრამ ექიმია მნიშვნელოვანი რომ იყოს და არა მეზობელი მხოლოდ. ჩვენ შემთხვევაში კი ყოველ თვეშევაც ქეთიათ ასათიანს უნდა მოუსმინოთ ხოლმე. ჩვენი არჩევანი ხო გავაკეთეთ უკვე რახანია. დიდი მადლობა ქეთი. მადლობა ანკა, წარმატებებს გისურვებთ, რომ ჯანმრთელობას გისურვებთ. ქეთის ერთი კვირით მომშვიდობებით და ჩვენს ეთერში კი რეკლამის რომ არ გემშვიდობებით, სულ რაღაც რამდენიმე წუთში დაბრუნდებით.